მოღვაწეობს, არ ამ საკათედრო ტაძარში გალობ უძუნესის გუნდში. და ანუ რაღაც 9-9 წელიობე იყო პატრიარქის გუნდში ვარ. როცა გამიწვიეს ჩარში, ну, რახან ტაძარში ვიყავი და ტაძარში მსახურებლობდი ბავშვობიდან, ну, ჩავთვალე, რომ ჩემი ადგილი იქ იყო და იქ უნდა მომსახურა ტაძარში. და ბოლომდე შეუსრულე შემო ვადგმულება, ანუ გარდა გალობისა ვიყავ მეღარე. ანუ მომსახურებლობა ვაკეთებდი იქ, რა ქვია, კამპანიაში მუშაობდი, ყავლებს ვბავდი, ხეებს ვბავდი და ასე შემდეგ. სანამ გაწევა მომივიდოდა, ანუ ჩვენი გუნდიდან რამოდენიმე კაცი გადიოდა ამ ალტერნატიულ სამსახურს ტაძარში. ისინი ზოგი მებაღე იყო, ზოგი თვითონ ტაძარში იყო დაკავებული ამ გაწმენდით სამუშაოებზე და ასე შემდეგ. Ну, ძირითადად იქ კომი ხო და რაც შეხო კომისიას რომ მომივიდა გაწევა, ну, რომ მივედი, ანუ ვიცოდი რომ კანონით მეკუთვნოდა ეს ალტერნატიული სამსახური. და ამ კომისარს უთხარი რომ მე მეკუთვნის ეს, რომ ანუ შემიძლია მე შუამდგომლობით, ну, წავიდე სამსახურო ტაძარში, მომსახურე ალტერნატიულ სამსახურში. ახლა თვითონ განმავლობაში გარდა იმისა, რომ ну, გალობდი და ტაძარს ანუ ჩემი ხმით მომსახურები და ღმერთს ამ ხმით მომსახურები, მუშაობდით თითქმის ყოველ დღე, ну, პირაში 5 დღე მაინც გამტანებაში. ანუ დავამთავრე თეატრალური უნივერსიტეტი. ეს მუშაობრად ვიყავით რა თავიდან. დავიწყე თოჯინების კეთება. დავდგით სპექტაკლი 1, 2, 3 უკვე და უკვეცელი წარნახევარია პარალელურად ჩემი საქმისას იქ ჯარში გავდიოდი. ვაკეთებდი ამ თოჯინებს. თეატრს დავარქვით ჩვენი თეატრი, ეს ეწოდება ჩვენი თეატრი. და ნუ მუშაობთ ჯერჯერობით მარტო თოჯინებზე. საბავშვო თოჯინებზე და ასევე მოზარდების თოჯინებზე, მარიონეტულ თოჯინებზე. და მომზადებით გასტროლისთვის ახლა მეუძარობით თურქეთში. ეწოდება ბენზე. ეს გეგმები ძალიან დიდი და ბევრი გვაქვს. თავარია ეს ენთუზიაზმი და მოდო